თავდაცვისა და შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ბაჩუახალაია ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხიდან სასჯელ აღსრულების გლდანის მერვე დაწესებულებაში დილით გადაიყვანეს. პირველად ეს ინფორმაცია ბაჩუახალაიას მეუღლემ ანინა დარეიშვილმა გაავრცელა. რამდენიმე წუთში ინფორმაცია დაადასტურა უფლებადამცველმა თია თუთფერიძემაც, რომელმაც დაწერა, რომ ბაჩუახალაიასთან ერთად სხვადასხვა საპყრობილეში გადაიყვანეს ყველა ის პატიმარი, რომელიც მატროსოვის ციხეში იმყოფებოდა. სასჯელ აღსრულების სამინისტროს ინფორმაციით ბაჩუახალაია იქ უსაფრთხოდ იმყოფება. იქ ადამიანის გაჩერება უბრალოდ შეურაცხყოფელი იყო მათთვისაც, ჩვენთვისაც და ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვისაც. ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ეს დაწესებულება მთლიანად უნდა შეიცვალოს, გარემონტდეს და იქ შეიძლება ახალი კორპუსიც აშენდეს და ბუნებრივია, როცა მისჩილები გადაიყვანეთ, ეს მოხდა დაახლოებით ერთი კვირის წინ, მისჩილებს იქ ვერ დავტოვებთ. ელემენტარულად უსაფრთხოების საკითხია, ხო? ყოველ თუში მანქანები შედიან, გამოდიან, წერია მუშაობა, თან დაცვაც უნდა თქვა ამ ადამიანს. ამიტომაც ბუნებრივია საჭირო იყო მათი გადაყვანა და გადავიყვანეთ იმ დაწესებულებაში, რომელიც ყველაზე მეტად არის დაცული და სადაც უსაფრთხოების ნორმები ყველაზე კარგად არის დაცული. უმრავლესობამ დაადასტურა, რომ მათ არ სურთ ვენეციის კომისიის მიერ გამოთქმული რეკომენდაციის შესრულება და უმცირესობა შეეცდება, რომ აღნიშნული კანონპროექტი პარლამენტში კენჭისყრაზე არ გავიდეს. ამის შესახებ უმცირესობის წევრმა აკაკი მინაშვილმა განაცხადა. საბჭოს ორი წევრი პრეზიდენტის მიერ დანიშნული აღარ იქნება პრეზიდენტის კვოტით დანიშნული. დეპუტატები აღარ იქნებიან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და 8 წევრი მოსამართლე, რომელიც არის მოსამართლე, აღარ იქნება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი ორი მიზეზით. თუ ის არის ადმინისტრაციული კომიტეტის მიერ არჩეული და თუ ის არის თავმჯდომარე მოსამართლე. ერთ რომელიმე პირობასაც თუ აკმაყოფილებს მიმდინარე წევრი, ის აღარ იქნება ახალი იუსტიციის საბჭოს წევრი, თუ მოსამართლეები მას თავიდან არ არჩევენ და ასეთ შემთხვევაში თავმჯდომარის პოზიციიდან ასეთი არჩეული წევრი უნდა გადადგეს. მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენ ძალიან მოკლედ დროში გვეყოლება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აბსოლუტურად ახალი შემოწმება. ახალი მემარჯვენეები შუალედურ არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ, თუკი ხელისუფლების მხრიდან მრავალპარტიული პარლამენტის შექმნის მზაობა იქნება. ამის შესახებ მემარჯვენე მამუკა კაციტაძემ განაცხადა. მართალია, ვენეციის კომისიის დასკვნის ოფიციალური ვერსია ჯერ არ გამოქვეყნებულა, თუმცა გავრცელებული ინფორმაცია იძლევა იმის თქმის შესაძლებლობას, რომ კანონპროექტის ძირითადი არსი და პრინციპები მოწონებულია. ამის შესახებ არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადეს. ჩვენ ფიქრობთ, რომ გუშინდელი ოპოზიცია და დღეს უკვე მართველი კოალიცია კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამს შუალედურ არჩევნებზეც და შემდგომ არჩევნებშიც, უფრო მეტი თავისუფლებისთვის, უფრო მეტი დემოკრატიისთვის და რაც ყველაზე მთავარია, უფრო მეტი კონკურენტუნარიანი გარემოსათვის. თუ 27 აპრილის არჩევნები კვლავ დაემსგავსა ორთაშორის ჭიდილს, კვლავ არ იქნა, ასე ვთქვათ, დამატებითი იმპულსები მეტი თავისუფლებისთვის, აღარ იქნა წნეხი საზოგადოებაზე და მეტად კონკურენტული გარემო შეიქმნა, ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში ეს იქნება ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, სასტარტო მაჩვენებელი ახალი ხელისუფლების მხრიდან, რომ მომავალში ეს ამ ტენდენციით განვითარდება. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე ზაზა გაბუნია აცხადებს, რომ ახალი უმრავლესობის ფორმირებისათვის საჭიროა კიდევ 5 დეპუტატი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას დატოვებს. გაბუნიას განცხადებას კოკი იოანათამიშვილიც გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ხორციელდება პოლიტიკური ზეწოლა, რომელმაც რამდენიმე დეპუტატზე უკვე იმოქმედა. ნაციონალურ მოძრაობის რამდენიმე დეპუტატმა უკვე დატოვა ფრაქცია და ამის მიზეზი გახდა არა ის, ასე ვთქვათ, ხვადაღებული თემა, თითქოს ზეწოლას ახდენა ვინმე ამ ხელზე, არამედ თავად ამ ხელს გადაწყვეტა დილემა. მათ აქვს შინაგანი თავისუფლება და დამოკიდებულება სრულიად ცხადი და კონკრეტული ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ანუ იმ ფრაქციის მიმართ, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი შეცდომა თბილისის მართვისას დაშვებული, რომ გაემიჯნა ფრაქციას, ასე რომ ეს პროცესი სავარაუდოდ და რა თქმა უნდა მაღალი ალბათობით მივა იმ დასასრულამდე, რომ შედეგი იქნება ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციაში თბილისშიც გადაყვანა. სასაცილო არის, როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ გუშინ ამბობენ, რომ პოლიტიკური ზეწოლა არისო და დღეს გადადიან და ამბობენ, რომ პოლიტიკური ზეწოლა არისო. ჩემი საზრით საზოგადოება ამას ხედავს და თვითონ აფასებს და ამას არანაირი დამატებითი დასტური არ ჩემგან და არც რომელიმე ჩემი კოლეგისგან არ ჭირდება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სამწუხაროდ ზოგიერთ ადამიანზე ამ ზეწოლამ შედეგი გამოიღო.